სამსახლოს თუ კომფორტულად ვიგზავნ თავი, საჭირო არის რომ მარტო ვიყო. როდესაც ხატავან რამეს ვაკეთებ ზოგადად, მაგ დროს მაქომე ტვინი უფრო გატენილი ბევრი რაღაცეებით რა. ან ყველაფერზე მეფიქრება რა აბსოლუტურად და ხელი და თვალი თავში დაკეთებს ასე თქვა რაღაც საქმეს, ანუ უბრალოდ ვფიქრობ რაღაც მივდივარ არ ვიცი ეს. ჩემ ფიქრებში ვარ და თან მუშაობ ესე თქვა რა. ჩემ პირველი ნამუშევარი ხა ესე პირველი არ მახსოვს, მაგრამ ძალიან კარგად მახსოვს, შესაძაც პირველად ესე თქვა რაღაც ასაკში ბავშვი ნუ ხატავს ცოტა ხო აბსტრაქტულად ხატავს ესე თქვა არიცის ბონ სახელს არ ქმნის უბრალოდ და ესე თქვა შესაძაც პირველად ხელი და თვალი დამემორჩილა რა. და გავაკეთე სპილო და ჩემი პირველი ახტაცება მახსოვს ძალიან რომ გამომივიდა. ზოგადად რაღაც შიში და რაღაც ასე არ ყოფილა შეიძლება თან ინდიკატორი ან რაღაცა. დღეს ასაც ვაკეთებ სწორად, მაინც ამ ბავშვობიდან მოდი რაღაცები. ნახატი გავაკეთე, ანუ ეს გაცნობიერებულად უკვე რაღაც ჩემი და რაღაც ბავშვობის ის გავხსენე, ბებია ჩემის და ჩემი ურთიერთობა გავხსენე და როგორ მაძინებდა ზოგადად რა რომ მიღეროდა რაღაც რო დავხატე, ანუ მე აღმოაჩინე რომ ეს რეალობა დავხატე, რაც რო დღეს იყო, რაც დამემართა სწორად, რაც გამოვიარე. შთაგონების წყარო და რაღაცა. და რავი, რაღაც ყოველდღიური ცხოვრება რა, ისაც ცხოვრება, რასაც იძლევა იმავაც იმენებს რა. ენერგიებს, იმპულსებს არ უცია დავარქვა ესე. რაც იძლევა რა, ვაფშე გაშემო. ჩემი არის თან საქართველოს ზოგადად და რაღაც გონი რომ ძალიან კაი ადგილი არის არტისტისთვის. არ უცი გონი რომ იმდენი რამე არის მართლა რეალურად აქ, რომ ძალიან რაღაც შეგვიძლია გამოიყენო ეგ სენი სენი ვაფშე გარ ქარშემო ყოფი რაღაცები. ხუთი ნამუშევარი შეიძლება გავაკეთო. ან ქანდაკება იქნება ის თუ ფერწერა თუ რაც იქნება შეიძლება გავაკეთო. რაღაც ერთი ხაზით ესე თქვა თუ არ ვიცი როგორ დავარქვა, მაგრამ მე ვეზდება ადუოთ და მე უკვე სხვა რაღაცაზე გადავდივარ და ალბათ რაღაც პლუსიც არის ეგ, იმიტომ რომ ადუოთ რომ ვეზდება, ესე იგი ეს ერთ რაღაც ჩარჩოში ბოლომდე მაინც არ ვჯდები. ანუ მაინტერესებს იმის იქით რა იქნება და ჩემ თავში რაღაცება რაღაც ახალი უნდა ხო უფრო, მაგრამ ყოველ სასიამოვნო ალბათ ეს ძიების პროცესია რა ზუსტად რა, იმიტომ რომ ვერ ვიტყვი რა მარტო ერთი ის მაინტერესებს ამ სულ ფერწერა ან რაღაც, იმიტომ რომ ქანდაკებას ვაკეთებ, თანამედროვე კინოც მაინტერესებს, რაღაც მოკლემეტრაჟიანი რაღაცები გადავიღე, რაღაც უბრალოდ რაღაც ექსპერიმენტის დონეზე გადავიღე და რავი, მაგიდღებულობ სიამოვნებას რაღაც ამ სიახლით რა. შინაგან რაღაცებს უფრო იმავშები ვიდრე ზოგად რაღაცებს, რა ვედები რა, ჩემი არის უბრალოდ ინტერესი მაქვს უფრო ჩემი შინაგანი რაღაცების მიმართ რა ისე ვთქვა. ეხა უფრო ძირითადად მაინც ფერწერებს ვაკეთებ, დიდ ტილოებზე რაღაცებზე მუშაობ. ყველა ეს დიდ სიამოვნებას ალბათ მაინც რა თქმა უნდა პროცესი მანიჭებს ესე რა. ზოგჯერ შეიძლება ეწვალო რაღაც ნამუშევარს და მე უცბად მოგეწონო. შეიძლება ამ დროს რაღაც ნამუშევრები მაგერთად მაქვს რომ ანუ ესე დიდად არ ვარგა, მაგრამ ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ პროცესი იყო იმდენად სასიამოვნო მაგის დახატვის და ჩემთვის იმდენად ახლოს არის ის რაღაც, რომ უბრალოდ ანუ ესე ვთქვით, გიყვარს ის რაღაც ნამუშევარი. ჩემ პროფესიაში და ზოგადად არტისტი, უპირატეს ყოვლისა, თავისუფალი ადამიანი ხარ რა და შენი სამყარო გვაქვს რაღაც. ხშირად გაურბივართ რაღაცებს, ანუ რეალობას, ბევრ ამას გაურბივართ და ეს ჩემთვის არის ესე თქვა ესეთ ბუნებრივი თან, ესეთი ადგილი სადაც შეგიძლია შენ რაღაც სამყარო შექმნა, შენი თავისუფალი ადამიანი ხარ, უბრალოდ ეგ შემიძლია თქვა, რომ ხარ შენ თავის ბატონი და აკეთებ იმას, რასაც გინდა. თამაში თან სიამოვნებას ღებულობ, თქო.